გეშინია დროის, როცა თქვენი შვილი გაიზრდება და მეუღლესთან დაშორებაზე გკითხავთ. შიში. მარტივი პასუხი. კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ჯერ ვიფიქრე, ხო? ნუ მოხდა ასე. პირველი მეუღლე იგულისხმება, რომელსაც დაშორდი. ცეკვავენ ვარსკვლავების დროს ევან ყავდა უკვე პატარა იყო. შემდეგ ისევ დაოჯახდი და ყავს ასევე შვილი მეორე ოჯახშიც. და ვართ ყველანი ერთად ბედნიერები და კარგად. როგორც იტყვიან, ცივილურად, ჯანსაღი და კარგად. ყველანი ერთად როგორ ხართ? Ну, ყველანი ერთად ვეგულისხმობთ ევას. შვილები. შვილებს გულისხმობთ. რაში დანაშაულებ თავს? მოდი მაშინ ასე კითხავ, მარტივად რომ მიპასუხო. ანუ აქ ხო არისო იმაზე რომ თქვათ, მე მეორე მეუღლის გამო ან ვინმეს გამო რაღაცა დაანგრიე, ცუდად მოექეცე. არა, ვიდანაშაულებ თავს, ვიდანაშაულებ თავს. ანუ იმას რომ თუნდაც ბავშვს დაენგრა, ასე თქვათ, ოჯახის ერთობა. ნუ რაღაცა იცი რა, აი, ახლა პატარა მყავს და ვცდილობ ყოველთვის თებეც პატარა, ისიც პატარა თავისთავად, მაგრამ აი სითფოს განაწილება რაღაცა შეძლების დაგვარად კი არა როგორც შემიძლია რანაირადაც აი ამას ყოველთვის ასე გაუნაწილებ ამათ მაგრამ დროის ამბავი როდესაც არის ასე მგონია რომ იმას ხო უფრო არ ვაკლებ სითფოს ვიდრე მაგრამ არის მომენტი აი აივანზე როდესაც გავდივარ ხომ და ზუსტად ვიცი რომ იქით ხარეს არის ის ადგილი სადაც ევა არის რა ევა სიგძინავს ევა ახლა იქ თამაშობს და ის მომენტი მაგა აი ბოლთავს რო უცემ სიგარეს რო ვეცემ ყოველთვის აი რაღაცა ის არის რა ესეთი მომენტი რომელი მომენტის რა ვიცი არა მგონია ვინმესთვის ესეთი კომფორტული იყოს ეს მომენტი რაღაცა ეს გააქვს ყოველთვის მაგრამ შეძლების დაგვარად კი არა და რა შეძლება ანუ თავზემოთ რაც შეიძლება კი ძალა თუ არ არის ნუ რას იზამ მაგრამ ის რაც საჭიროა ყოველთვის ხდება რა ღმერთმა დამიფაროს და ჩემამდე ყოველთვის ამოუხსნელია რომ აი რაღაც შვილი საერთოდ არ რაღაცა აი ვერასოდეს ვერ ეს არის სუფთამშობლის ინსტინქტი აი ეკას სახშიც რო ჩებოდი ხოლმე ბევრი мама ესე ვერ ყვება სხვათა შორის ახლა შეიძლება ეკას სახში რო ჩებოდი ეკას სახში რო ჩებოდი ხოლმე რა მე ბევრი სახში ვარ აქ ნამყოფი ამ ქალაქში და ბევრისთვის მაგ აი მუხლების მოდრეკით მადლობა სათქმელი ბევრი სახლებში მითენებია რა მე ეკასთან რო ვიყავი და დათოსთან და მოჯახში ეკა ეკა ნუცუბიძეზე ცხოვრობს და იქ თვა დახლოს იყო ეს ამბავი და ის კი არა ახლა ვერ მიროცა მინდა მივდივარ და გავდივარ და შეერნობ და ყველაფერს ვაკეთებ მაგრამ აი ღამე რომ მოდის რაღაცა ხო იცი ისეთია რა ონჯუას რო იტყვიან მეგრელები ისე შებინდები სევდასთან ერთად შემო მერევა ხოლმე ისა შემოგაწევა გენიალურად ყვები